SAGE, anu, აბრევიატურა არის მისი სრული სახელწოდებისა, Soviet American Gallium Experiment. Anu საბჭო ამერიკული გალიუმის ექსპერიმენტი მიმდინარეობს 1991 წლიდან. მოგვიანებით სახელწოდება შეზოულიათ საბჭოთა შეცვალეს რუსულით. აღსანიშნავია, რომ ეს ექსპერიმენტი მიმდინარეობს ბაქსანის ნეიტრინულ ობსერვატორიაში. სახელწოდებიდან გამომდინარე, იგი ბაქსანის ხეობაში არის განთავსებული, ჩრდილოეთ კავკასიაში, თან იალბუზის სიახლოვეს. და როგორც ხედავთ, იგი საქართველოს საზღვართან ძალიან ახლოს არის. მდებარეობს თვითონ ობსერვატორია თა ანდირჩის კალთის სიღრმეში და აქ მოქცეული არის ბაქსანის ხეობის და თვით ანდირჩის მთის ხედი. მოგეხსენებათ, მეორე მსოფლიო ომის დროს ამ ხეობაში გააფთრებული ბრძოლები მიმდინარეობდა ფაშისტებსა და საბჭოთა ჯარებს შორის და საბჭოთა ჯარების უდიდეს ნაწილს ამ ტერიტორიაზე სწორედ ქართველები შეადგენდნენ. მოგეხსენებათ, შემდეგ აქ მოყვანილი გვაქვს მოცემული ნეიტრინული ობსერვატორიის ლაბორატორიები და დამხმარე შენობა ნაგებობების ხედი და თვითონ ობსერვატორიის სქემა მოცემული ფოტოზე არის განთავსებული და აქ მზის ნეიტრინოების სამიზნეს შეადგენს 57 ტონამდე თხევადი გალიუმის საგან შევსილი რეზერვუარი, რომელიც განთავსებულია მთის კალთის სიღრმეში და აქვე განლაგებული არის სხვადასხვა დამხმარე სათავსოები და აქვე მოყვანილი გვაქვს თვითონ ამ გვირაბის ხედი ექსპერიმენტისათვის საჭირო დამხმარე მოწყობილობებით. ხოლო რაც შეეხება გელექს და ეს სახელწოდება წარმოსდგება გელიუმ ექსპერიმენტისაგან. იგი წარმოებდა 1991 წლებში სან სასოს ნაციონალურ ლაბორატორიაში იტალიაში. იგი მდებარეობს პრაქტიკულად ცენტრალურ იტალიაში, ქალაქ აკვილას ახლობლად, 2012 მეტრის სიმაღლის მქონე სან სასოს მთის ქვეშ. აქვე მოყვანილი გვაქვს სან სასოს მთის პანორამი, შემცველი სურათი. ეს პროექტი ერთობლივი იყო რამდენიმე ქვეყნისა და მასში მონაწილეობდნენ იტალიის გარდა საფრანგეთი, გერმანია, პოლონეთი, ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები. და აქვე მოყვანილი გვაქვს თვითონ ნეიტრინული ობსერვატორიის სქემა, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა განყოფილებებს და იგი სამი ძირითადი ნაწილისაგან შედგებოდა. და აღსანიშნავია, რომ ამ ექსპერიმენტებმა, რომლებიც პრაქტიკულად ერთდროულად დაიწყო და მათი
წამოწყების მთავარ მიზანს შეადგენდა დევისის ექსპერიმენტის პირობებში ნაჩვენები მზის ნეიტრინოს დეფიციტი. მათაც დაადასტურეს ეს მიღებული შედეგი. დააქვს მზის ნეიტრინოების დაკვირვებული ნაკადი. შეადგენდა თეორიულად ნავარაუდების დაახლოებით 52%. მაგრამ ეს დეფიციტი თითქმის ორჯერ მცირე არის დევისის ექსპერიმენტთან შედარებით. აქ 27% გვაქვს, როგორც გვახსოვს. ამავე პრობლემასთან დაკავშირებით ექსპერიმენტები წარმოებს ჩვენს მიერ ზემოთ გახილულ სუპერ კამიოკანდეს შემთხვევაშიც. და აქ მზის ნეიტრინოების დაფიქსირება ხდება შემდეგი რეაქციის მიხედვით, რომ ელექტრონული ნეიტრინო ურთიერთქმედებს ელექტრონთან და შედეგად მას გადასცემს საკმაოდ დიდ ენერგიას. და წყლის ჩერენკოვის ექსპერიმენტის შემთხვევაში, როგორც გვახსოვს, აქ სუპერ კამიოკანდესში ნეიტრინოების დაფიქსირება ხდება წყლის რეზერვუარის მეშვეობით და მოცემული რეაქცია რომ წარიმართოს, ამისათვის ნეიტრინოს ენერგიის ქვედა ზღვარი არის 5 მეგა ელექტრონ ვოლტი. და როგორც ჩვენ ვნახეთ, 5 მეგა ელექტრონ ვოლტი ენერგიის ნეიტრინოები უნდა მიიღებოდნენ ბორი 8 იზოტოპის დაშლის შედეგად. ამ რეაქციის დროს მიღებული ელექტრონის საბოლოო მიმართულება ემთხვევა ნეიტრინოს საწყის მიმართულებას. ასე რომ პრაქტიკულად ელექტრონის მიმართულების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ ნეიტრინოს საწყისი მოძრაობის მიმართულება და ამგვარად მიმღები ხატოვნად რო ვთქვათ, პირდაპირ ხედავს მზეს. აქვე მოყვანილი გვაქვს მის დამადასტურებელი მტკიცებულება, სადაც ნეიტრინული ნაკადი 5 მეგა ელექტრონ ვოლტზე მეტი ენერგიისა გამოსახულია Y ღერძზე, ხოლო X ღერძზე გამოსახული არის ზიდან კუთხური დაშორება. და ამრიგად მოცემულ მრუდი წარმოადგენს მაღალენერგიული ნეიტრინოების, როგორც მზიდან კუთხის ფუნქციას. და როგორც ხედავთ, ამ ნეიტრინოების ნაკადი ძალიან იზრდება მზესთან მიახლოების შედეგად. ამ შემთხვევაში მოგეხსენებათ კოსინუს თეტა 1-ის ტოლი არის 0-ის ტოლ კუთხეზე. ანუ როდესაც გვაქვს მიმართულება პირდაპირ მზეზე, სუპერ კამიოკანდეს ექსპერიმენტის შემთხვევაში ნეიტრინოების დაკვირვებული ნაკადი შეადგენს თეორიულად ნავარაუდების მხოლოდ 40%. ამრიგად მიღებულ მნიშვნელობას შუალედური მდგომარეობა უჭირავს დევისის ექსპერიმენტის და თუნდაც საიჯ ექსპერიმენტის მიერ მიღებულ შედეგებს შორის. და აქვე ინტერეს მოკლებული არ იქნება, თუ როგორ გამოიყურება მზე, თუ კი მის სიგამონასახის რეკონსტრუქციას მოვახდენთ ნეიტრინოების
ნაკადის მეშვეობით. ამრიგად დეივისის ექსპერიმენტის სულელობისას აღმოჩენილი მზის ნეიტრინოს დეფიციტი, რომელიც დასაბამი გახდა სხვა ნეიტრინული ექსპერიმენტების წამოწყებისა, დადასტურებული იქნა ამ უკანასკნელ და მეშვეობითაც, მაგრამ მიღებული იქნა მეტნაკლებად და განსხვავებული მეშვეობები. მაგრამ ფაქტია, რომ ეს დეფიციტი არსებობს და ყველაზე უკეთეს შემთხვევაში დაიკვირვება მხოლოდ ნახევარი თეორიულად ნავარაუდებისა. და ეს პრობლემა ჯერჯერობით გადაჭრილი არ არის. და ამ მიზნით, რა თქმა უნდა, გამოთქმული იქნა მრავალი ჰიპოთეზა. ერთ-ერთი ყველაზე ალბათური ჰიპოთეზის მიხედვით, ეს განსხვავება დაკვირვებულ ნაკაცსა და თეორიულად ნავარაუდებს შორის შესაძლოა უკავშირდებოდეს ჩვენს არასწორ ცოდნას მზის ცენტრალური ტემპერატურის შესახებ, რომელიც მიიღება მზის სტანდარტული მოდელის მეშვეობით. და სწორედ მაღალ ენერგიული ნეიტრინოების ნაკადი ძალიან მგრძნობი არის ამ ტემპერატურის მიმართ. კერძოდ, ბორი არვის დაშლის დროს მიღებული ნეიტრინოების ნაკადი მზის ცენტრალურ ტემპერატურას უკავშირდება როგორც მოცემული ფუნქციის მეთვრამეტე ხარეს და მოგეხსენებათ უმნიშვნელო სხვაობაც კი რაოდენ დიდ ცვლილებას გამოიწვევს. და თუ მზის ცენტრალური ტემპერატურას თუნდაც 5%-ით შევამცირებთ, ეს მოგვცემს პრაქტიკულად ნეიტრინოების დაკვირვებულ ნაკადს. თუმცა ასეთი შემცირების კატეგორიული წინააღმდეგები არიან მზის ფიზიკის სფეროში მომუშავე ასტროფიზიკოსები.